რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი კომპონენტი ამერიკა საქართველოს ურთიერთობაში და როგორ შეაფასებით ამ თანამშრომლობას? I think it's important to note that ჩემი აზრით მნიშვნელოვანია ვიცოდეთ, რომ ამერიკა საქართველოს ძლიერი სტრატეგიული პარტნიორია. ჩვენი პოლიტიკური, ეკონომიკური და კულტურული ურთიერთობა მჭიდრო ურთიერთკავშირშია. საქართველო არის ჩვენი ერთგული მეგობარი ამ რთულ კავკასიის რეგიონში. ისევე როგორც საქართველოს, ასევე ჩვენს ინტერესშიც არის, რომ საქართველოს ეკონომიკა იყოს ძლიერი. 25 წელი არ არის დიდი დრო, მაგრამ ჩვენ ერთად ბევრ წარმატებას მივაღწიეთ. საქართველო მნიშვნელოვანი პარტნიორია 1000 წლეულის გამო წევის პროექტში, ასევე გლობალური უსაფრთხოების საკითხებშიც. საქართველოს კონტრიბუცია ავღანეთისა და ერაყის საერთაშორისო მისიებში ძალიან მნიშვნელოვანი დეტალია. მსხვერპლი, რომელსაც ქართული ოჯახები იღებენ, შეუმჩნევლად არავის რჩება და ამერიკა მადლიერია საქართველოსი ამის გამო. ჩემთვის გამორჩეულია ყველა პროგრამა, რომელსაც ამერიკა ახორციელებს თქვენს ქვეყანაში. განსაკუთრებულია ის პროგრამები, რომელიც ინდივიდუალურად ოჯახებს ეხება, რომელიც მხარს უჭერს სოფლის მეურნეობის განვითარებას და პროგრამები, რომელიც ეხმარება ადამიანებს უკეთესი კეთილდღეობა მოიპოვონ. ერთ-ერთი გამორჩეული იყო მშვიდობის კორპუსის პროგრამა, როცა რიგითი ამერიკელები ჩამოვიდნენ საქართველოში და თავის ცხოვრების 2 წელი გაატარეს იმ დასახლებაში, სადაც ვერასოდეს მოხვდებოდი მე. მიხარია, რომ ისინი კვლავაც ეხმარებიან ადამიანებს ისწავლონ ინგლისური და მოიწყონ უკეთესი ცხოვრება. ეს არის ერთგვარი კულტურული გაცვლაც ქვეყნებს შორის. საკმარისია თუ არა რეფორმების ის ტემპი, რასაც საქართველო ახორციელებს ევროპასა და ამერიკასთან კიდევ უფრო დაახლოებისთვის? Georgia has two huge successes. ბოლო ორი წლის განმავლობაში საქართველოს ჰქონდა ორი უზარმაზარი წარმატება, რომლითაც შეუძლია იამაყოს: ასოცირების ხელშეკრულება და ვიზა ლიბერალიზაცია. ეს არ არის პატარა ნაბიჯი და აუცილებლად იმსახურებს აღნიშნვას. დემოკრატია არის ნელი და ხანგრძლივი პროცესი. დემოკრატიის შენება არის მუდმივი ჭიდილი აზრთა შეთანხმების. ეს პროცესი მოიცავს მრავალფეროვანი აზრის არსებობას და ძლიერ მედიას. ჟურნალისტები უნდა სვამდნენ კრიტიკულ კითხვებს. I know that Georgia has lots of struggles behind it, but it is a slow process. როცა საუბრობთ მიღწევებზე, ვიზა ლიბერალიზაციაზე, შეიძლება თუ არა მოხდეს ისეც, რომ თავისუფალი მიმოსვლის შესაძლებლობა გქონდეს ამერიკასთანაც? ოდესმე ალბათ კი. ეს არის მიზანი, რომლისკენაც საქართველო უნდა ილტვოდეს. მე არ ვარ ექსპერტი საკონსულო საკითხებში, მაგრამ ვიცი, რომ ცოტა რთული სისტემაა. მნიშვნელოვანია ის ფაქტორი, როგორ იყენებენ ქართველები ამერიკის ვიზას. ზოგადად, რაც უფრო ძლიერი იქნება ქვეყანა ეკონომიკურად, მით მეტია ამ მიზნის მიღწევის შანსი. თქვენ ახსენეთ მედიის როლიც. რამდენად კარგად ასრულებს ამ როლს ქართული მედია? It's really terrific. რეგიონში საქართველოს მედიის თავისუფლების თვალსაზრისით ერთ-ერთი ლიდერია. აქ არიან ადამიანები, ვისაც არ ეშინია კითხვების დასმა და არ ეშინიათ, რომ ამ კრიტიკის გამო მათ სიცოცხლეს საფრთხე დაემუქრება. ქართველი ჟურნალისტები საკმაოდ კარგად ართმევენ თავს ამ საქმეს, მაგრამ უფრო ხშირი უნდა იყოს სიუჟეტები, საიდანაც მოქალაქეები გაიგებენ სიმართლეს. ყველაზე მნიშვნელოვანი დემოკრატიის განვითარების პროცესში არის ბალანსი. ერთმანეთის მაკონტროლებელი უცხებების გამართულად მუშაობა უნდა ქმნიდეს ამ წონას წორობას. პრეზიდენტის ახალი ადმინისტრაციის პირობებში შეიცვალა თუ არა ამერიკის დამოკიდებულება და მოქმედების გეგმა საქართველოსთან მიმართებაში? So we don't know how things will evolve yet, but we've had ჯერ ადრეა ლაპარაკი ცვლილებებზე. არ ვიცით, როგორ განვითარდება მოვლენები, თუმცა შეიძლება ღიად ვთქვათ, რომ საქართველოს ძლიერი ორპარტიული მხარდაჭერა ამერიკისგან კვლავაც ექნება. Thank you so much. Thank you. Yeah, thank you.